და ასევე მინდა ყველას მოგიწოდოთ ის, რაც მათე შემთხვევაში ემოცია ვნახე, ამ ემოციით არის მისი თაობის ეხა ამ წუთას, ვინც არის დაჭერილი ალბათ ყველა, იმიტომ რომ რამოდენიმე შეხება მქონდა რამოდენიმე თვის მანძილზე და პერიოდულად მათ იმედგაცრუების მომენტები აქვს ხოლმე და თხოვნა მექნება, რომ იქნებ მათი სახელები ნახოთ, რომელია მაგასაკის ცალ-ცალკე გადაინაწილოთ და იქნება ეს ეთერებში თუ სხვაგან გამამხენებლად მათი სახელები არსებობს ხოლმე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა შენი სახელი გესმის შენი თანამებრძოლებიდან თანამებრძოლებისგან ეკრანიდან. რაც შეეხება პროკურორებს, გამომძიებლებს და იმ მოსამართლეებს, რომლებმაც საშუალება არ მოგცეს ამ შეთითხილი საქმის რეალური გარემოებების ღილებისთვის, მე მათ მინდა ესეთი რაღაცა უთხრა, რომ ზოგადად ცივილიზებულმა ადამიანებმა სასამართლო უფრო შექმნეს, რომ სამართლის გაყენება ბევრი წესებით აღარ მომხდარია. როცა სასამართლო დარბაზებში სამართლის პოვნა არის შეუძლებელი, ადამიანი ისეთი არსებაა, რომელიც ამ სამართალს აუცილებლად ეძებს და პოულობს. და თუ სასამართლო დარბაზში ამ სამართლის პოვნა არ შეიძლება, ხოლმე ის სამართალი სხვაგან ეძებება და მინდა რომ ამაზე დაფიქრდნენ აუცილებლად. რა, იმიტომ რომ ყოველთვის მათი ბატონი გორიკა რაზმოი არ იქნება ამ ქვეყნის ბატონ-პატრონი რა. რაც შეეხება კიდე უშუალოდ კონკრეტულ ტიპებს, რომლებიც ჩემ საქმეში მონაწილეობენ. მე ზოგადად არც ბრაზის და არც ენის ჩადება გულში არ მახასიათებს, მაგრამ ერთი წითელი ხაზი მოხდა, რომელიც 14 რიცხვში არის გუშინ წინ, რამოდენიმე თვის წინ მომხდა როგორც ემოცია რა. ჩემი ყველაზე მთავარი ძმაკაცი, ჩემი ცხოვრების ყველაზე მთავარი ძმაკაცი სანდრო ახობაძე, რომელიც 14 წლის არის ჩემი შვილი. და რაც მე იმის თვალებში შევიდა და დარდი გავინახე და ჩახუტებისას ემოცია და რაც იმას როგორც თინეიჯერს ეხა ჩემგან მამისგან ჭირდება და თქვენ არ მაძლევთ საშუალებას, რომ მას მე ეს მივცე, იმიტომ რომ ეს ეპიზოდი მის ცხოვრებაში იქნება ერთი ამ ასაკში, როცა ყველაზე მაგრად ჭირდება ჩემი გვერდში დგომა. ყველაფერს გაპატიებთ ყველას, პირადად მე როგორ შევეხეთ, რამდენი დღე თუ თვე სანდაც ჩამტოვეთ. მაგრამ აი მაგ პატარა ძალიან ჭკვიან და ძალიან პატრიოტ ქართველს, რომ ისე უზიანებთ ცხოვრებას თქვენი სრულმოწმეებით და შეკერილი საქმეებით, რომ მისი ცხოვრების უმნიშვნელოვანეს ეტაპზე მე მის გვერდში არ ვარ. აი სიგელი რომ გაჩუქა გაფეთაშუქმა, იმას მინდა უკან მიეწერო ჩემი სახელი და გვარში, მაგრამ იმიტომ რომ რამდენი წლის მერე ჩვენ აუცილებლად რა თქმა უნდა მშვიდობიან ამაზე ვისაუბრებთ, როგორც კაცი კაცი გოგიცი 13.